მთავრობის ცვლილებას აზრი არა აქვს. ვინც არ უნდა მოვიდეს მთავრობაში. ყველას ხო ეს სამღვდელოება აკურთხებს და ვინც აკურთხა ყველა ჯერ ის არის წინააღმდეგობრივი, რომ იმ მთავრობის გადაგდებას აპირებთ, რომელიც საპატრიარქომ აკურთხა. ჯერ რატო საპატრიარქოს არ ეკითხებით? იმათი ნაკურთხი არის და თქვენ რო იმ მთავრობას უპირისპირდებით, რომელიც ნაკურთხი არის მართლმადიდებლების მიერ. წინააღმდეგობაში არ მოდიხართ მართლმადიდებლებთან, თქვენც ხო მართლმადიდებელი ხართ. რატო ეწინააღმდეგები შენივე დადგენილებას სიტყვაზე მართლმადიდებელო? და ვინც ამ საპატრიარქომ აკურთხა, უკუ რეაქცია რატო მოხდა? საქართველო აკურთხა პატრიარქმა, მონათლა ყველა ამდენი მკვლელობები, ამდენი გაჭირვება, ეს ხალხი საზღვარგარეთ წასული სამუშაოდ.